მოდით ვნახოთ ირაკლი კობახიძის პარლამენტში გამოსვლისას დეპუტატების ქებადიდების კოლაჟი. ეს კოლაჟი გავაკეთეთ ეს. მადლობით დავიწყებ ბატონო პრემიერო. თქვენ ხართ ახალი საქართველოს, ახალი სახელმწიფოს ერთ-ერთი მთავარი მესაძირკველი. დიდ მადლობას გადაგიხდით ყველაფრისთვის თქვენც და ბატონ ბიძინა ივანიშვილსაც. საქართველო არის მშვიდობის კუნძული და ამ ყველაფერში თქვენ ბატონ ბიძინა ივანიშვილს აქვთ განსაკუთრებული როლი. პიროვნება, რომელმაც მშვიდობა შეინარჩუნა ამ ქვეყანას. ბუნებრივია, აქ მადლობა თამამად უნდა ვთქვათ. მე კითხვა არ მაქვს, მაგრამ აუცილებლად მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ. ტრიბუნასთან იდგა დახვეწილი პოლიტიკოსი, მისმა ყოველმა სიტყვამ გაიარა მსმენელის გულში. აი ხო ყველა კარგი იყო, მაგრამ ლადო კახაძე მაინც სულ სხვაა ძვირფასო მეგობრებო. ლადომ ყველას გაჯობათ. მისმა ყოველმა სიტყვამ გაიარა მსმენელის გულშიო, ანუ ირაკლი კობახიძის ყოველმა სიტყვამ გაიარა მსმენელის გულში. სულ მინდა რომ ლადო კახაძე გიტარაზე უკრავდეს ხოლმე. რომ აი ამ დიდებული სიტყვების წარმოთქმის შემდეგ იღებდეს გიტარას და უმღეროდეს პრემიერს. წარმოთქმული შენ ჩვენს გულში სხანჯლად გაგიტანებია. ბიჭო, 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 შენ აი ამას მღეროდეს ბოლოს. გადაცემის სპონსორია ბილიჩ 11, ბუნებრივი ინგრედიენტებით შექმნილი ინოვაციური, მსუბუქი ფორმულა შენი კანისთვის. ბილიჩ 11, კორეული ხარისხი PSP-ში. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.